finish the game? Მეზობელი იყო და ამ ყველაფერს ჭორი კანა მეზობელი ხავ. შესაძლოა ამიტომ ხელი კედელია ჩემთან. ეს ნიშნავს რომ არა მეზობელი არა. ხო აღარ შეხოთ მეზობელთან ყავის სასალევად. ხავს. სიგარეტი ხნება, შემდეგი რასაც თქვენ მოიმოქმედებთ. მეზობელთან ხომ შეიძლება ხოლმე. ახლა რას გააკეთებ? ეს ნიშნავს თუ არა იმას რომ თქვენ მეზობელთან საუბრი გაგრძელებთ არა თუ აღარ აქვს. ხომ მეზობელზე საუბარი. ვისაც თუ საბოლოო კომენტარი არა გაქვს. თქვენ ბოდიშს მოუხდით პრეზიდენტს თუ მაინც თქვენ სამაზღვრე დარჩებით. მე ჩემს აზრს შევი საბოლოოდ. მოვლენებს თავისუფლებას დავაკვირდები, ნახავ რა კომენტარი გააკეთა ბატონმა პრეზიდენტმა, შესაბამისად დავაკვირდები კონფლიქტის გაგრძელებას ველოდოთ? ჩვენ დავილაპარაკეთ საჭირო და მოლაპარაკებ შედეგად გაგრძელებთ სიტუაციას. და როდის მოხდება ეს მოლაპარაკებები უკეთრავად? შორიდან. როდის მოხდება ეს მოლაპარაკებები? ანუ გულზე მოგაწალია. მოლაპარაკებები როდის იქნება უკეთრავად? მოლაპარაკება, აი ნატოს სამიტი რო დამთავრდება, ეგრევე მოლაპარაკება. ანუ ნატოს არის ამ თემასთან დაკავშირებული, ხომ? თქვენ მიუხედავთ იმისა, რომ ბოლომდე არ ამბობთ რა ილაპარაკეთ, ნატო არის კავშირი ამასთან. არ მინდა რომ ბოლომდე თქვა დიდი მადლობა. დიდი მადლობა. არანაირი არა და ნატო. თქვენ ორი სანდო დატომარის ხალხთან მიდადაზე ბატონი პრეზიდენტი განაცხადებული. დაველოდოთ მოვლენების განვითარებას, მიუხედავად იმისა, რომ ხალხთანი მიდადა აცხადებს, რომ ეს ყველაფერი მოგვარდება, არა კონფლიქტით, არამედ უბრალოდ საუბარი, ჩვენ მაინც დაველოდებით მოვლენების განვითარებას და პრეზიდენტის განაცხადებას. და ჩვენ შევიწყებით შემოხალოზოთ მეზობლის განაცხადებას, რომელმაც გააცხადა და ჩვენ ამ დღეს ამ მართლა კაი იყო მირანდა კაი იყო.
ანუ ზუსტად რომ ხარ დაიწყო. ანუ ხალაჩი გამოვედი და ну შევხვდა, შევხვდა და გამარჯობა, გამარჯობა მე. ვიშოთ და მეზობელი. სადაფაზე შეხება მოხდება. მეზობელი შენი პრეზიდენტი. არა, არა, არა. მე ხარ, დიახ, გამოგვიყვეთ ის პრეზიდენტი არ გან არ გიყვეთ. ანუ რა ხდება ახალიო და და ну პატარა პენსიებია მეთქი დამდურა და და სუ არ ხდება არც საჭმლის ფული. აუ, დავი. დუბაიში ვერ ჩავედი ამ წელს. კაკა კაკალი. ხო. ხო. ხოლო ეს სიტყვები იყო ის რამაც პრეზიდენტი გადაწყენა. ანუ თქვენი აზრით თქვენს დუბაიში ვიზით პრეზიდენტმა უნდა დაუწიოს? ამერა ჩემი აზრით კი, იმიტომ რომ ანუ ეს სახელმწიფო? ხო, ევრო უთხარი, იქვე მოუკვდი. და ნაუნი ხომ არ ხო კაცო, დამაღიზიანებელი, რატომ ასეთი მწვავერია? ხომ მეზობელი პრეზიდენტი დახოვდა? აა, კი, პრეზიდენტი. მეზობლისგან გაჩონა? ანუ მე მოვკვდი და არ ვიცი. ამ კონფლიქტს შეიძლება ამ ფაქტორს შეხორებაში შეიძლება შემოიტანოს. აა, ნამდვილად შემოიტანა, აგე ცოტა აღსწოსნია. ანუ, ნუ, ხო. ახლა ხომარიულით დაცვის თქვენ. დაცვით? კი, აი უკვე დავიწე, აიყვანე. რატომ გემუქრებია? ო, ნამდვილად ორი ხარაზე. ვინ გემუქრებათ? ვინ გემუქრებათ? აა, მემუქრება ჩემი აგე დამსაქმებელი ბიტკორიდან, რომ ანუ აი ესეთი რაღაც ძენი მოხდა. რას გეუბნებათ? რომ სამსახურ დაკარგავ ამის გამო. აა, პრეზიდენტთან, ანუ შეიძლება დეპრესიაში ჩავარდა? არის თქვენი, ან თქვენი სამსახური დეპრესიული ადამიანი ხართ? არ ნამდვილად და რა. და ამა შეიძლება გამოიწიოს, რომ თქვენ დეპრესიული გახდეთ და შემდეგ თავი მოიწოდეთ. აა, სულაც არა, არა, ეს სულა. თქვენი აზრით ის თანხა, რომელსაც თქვენ დაწყოთ, საკმარისი იქნებოდა თუ არა თქვენ დასაჯდომად უბრალოდ? ანუ მე არაფერს არ ვაჭრობ. დაცვის თული გვაქვს ესეთი საკმარისი ნაცხოვრება. რატომ უკაცრავად, რატომ განაწყენდა ასე ძალიან პრეზიდენტი თემას რომ არ გადაუხვიოთ? არის, არის. холод пейсер სხვა არაფერი გიხსენებიათ საუბრი ხო? არაფერი მარტო ბრუ პენსია. დაწმუნებული ხარ? კი, ნამდვილად დაწმუნებული. თქვენი სამეთ კავშირი ჰქონდათ ახალ პრეზიდენტს? არა, არა. აბა პრეზიდენტი უნდა გაგრძელება რა იქნება შემდგომში? არა. კონფლიქტის გაგრძელება რა იქნება შემდგომში? და არ ვიცი რა. თქვენ გააკეთებს განცხადებას, აი. გოდიშის მოხდა თუ აპირებთ? აა, არა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ანუ ადგილობრივი. მესენია. აი. გვაინტერესებს რა ხდება რას. კონფლიქტებში ხარ? ანუკა, სადა? ანუკა სადა? ანუკა სადა? ნამიკა თავი და პრეზიდენტს ჰქონდა საკმაოდ მწვავე განცხადება ეს იყო ძალიან გულგატენი თქვენი სიტყვების გამო და რა სიტყვები იყო რომ გულსაც ეს ადამიანი არ არის არ გახსოვს ანუ თქვენ თქვით პრეზიდენტი არ ვიციო და რა გარჩი ხას ნიშნავს რა არის პრეზიდენტზე გუმი გუმი გაკი ახლა ხომ არ მოგიწონს თქვენ გოდი ის ხომ არ აღიარებს შეგვიძლია რომ ჩვენ ხაჯაროდ მოუხადეთ ჩვენ რა მოუხადა უკვე წვირი შანსი მადლობა მადლობა როგორც ხედავ ამ ბოდიში რა და მოხდა თემა არის რამაც მოახდინა
თავის საძიელს და თავის საყვარს, რომელიც ჩვენთან ადამიანი ნანოს თავის საძიელს რომ პრეზიდენტს არ ილაპარაკა და ჩვენს ეფერში მას პოზიციას მოწმა და განაცხადა. რა იქნება?